სმარტფონების ფასები დღევანდელ რეალობაში არის ასტრონომიული, როცა შეიძლება და უნდა იყოს ესენი უფასო. ეს ადრე თუ გვიან ყველა ვარიანტში მოხდება და ამ ვიდეოში ვისაუბრებ იმაზე, თუ როდის, რატომ, რანაირად და რის ხარჯზე იქნება ეს. დავიწყოთ იმით, რომ სმარტფონი ინფორმით, რომელსაც ჩვენ დღეს მას ვიცნობთ, არის ძალიან პატარა, სულ რაღაც 12 წლის. ის არის მთელი მსოფლიოსთვის ახალი ინოვაციური პროდუქტი და გამომდინარე აქედან არის ძალიან მოთხოვნადი და ტრენდული. რის ხარჯზეც წარმოებლები წლიდან წლამდე მათ ფასს აძვირებენ, თუმცა რეალურად, ფაქტიურად არანაირ ინოვაციას არ გვთავაზობენ. მოდით შევხედოთ, როგორ იზრდებოდა წლიდან წლამდე ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და ცნობადი ტელეფონის Apple iPhone-ის ფასი. როგორც ვიკიპედიაზე ვნახულობთ, პირველი iPhone-ი გაყიდვაში ჩაეშო 2007 წელს. მისი ფასი მაქსიმალური კომპლექტაციით იყო $599. რის შემდეგაც Apple-მა გამოუშვა 15 სხვადასხვა iPhone-ი და თუ ბიუჯეტურ მოდელებს არ ჩავთვლით, მათი ფასი მოდელიდან მოდელამდე ფაქტიურად $100-ით იზრდებოდა და 12 წლის შემდეგ iPhone ღირს $1,459. შეიძლება ითქვას, რომ სამჯერ გაძვირდა და ანალოგიური სიტუაცია სხვა ბრენდების სმარტფონებზეც. თან, რაც ყველაზე სამწუხაროა, ძალიან მცირე დროში ნებისმიერი სმარტფონი 30-დან 60%-მდე უფასურდება. შეგიძლიათ გაიხსენოთ, რა ღირდა რაიმე სმარტფონი ერთი წლის წინ და რა ღირს ეხლა. მე კი წავივანგებ და გეტყვით, რომ ბაზარზე არსებული ერთ-ერთი უახლესი სმარტფონი, როგორიც არის Redmi Note 7, ამ მომენტში ღირს $679. თუმცა, ნახევარი წლის შემდეგ მისი ფასი იქნება დაახლოებით 550-დან 560-ლარამდე, ხოლო ერთი წლის შემდეგ დაახლოებით 400-420-ლარამდე გაუფასურდება. რატომ ხდება მაინც და მაინც ესე სმარტფონებზე და არა მაგალითად მაცივარზე, სარეცხმანქანაზე ან ტოსტერზე? შეიძლება გამომიხდეს ვიღაც და მითხრას, რომ რას ადარებ ერთმანეთს მაცივარში და სარეცხმანქანაში, არავინ ამდენ ფულს არ გადაიხდის, ისინი ჩვეულებრივი ყოველდღიური ნივთებია და სმარტფონი არის აბსოლუტურად სხვა რაღაცა და სხვაგან არისო. მაგრამ მითხა გითხრა, რომ არც სმარტფონი არ არის არაჩვეულებრივი ნივთი. და სანამ ამ თემას გავაგრძელებ, მოდით პატარა ექსკურსი გავაკეთოთ. პირველი ფერადი ტელევიზორი, რომელიც გაყიდვაში ჩაეშვა, ეს იყო 1954 წელი, ანუ 63 წლის წინ, და მისი ფასი იყო წარმოუდგენელი $12,000. 45 წლის შემდეგ, ანუ 1997-ში, თუ ფიქრობთ, რომ ტელევიზორი რამენაირად გაიაბდა, მე გეტყვით, რომ არა, მისი პოპულარობა გაიზარდა და ჩვენ ვნახულობთ წარმოუდგენელ $23,000. მაგრამ თუ ავიღეთ 2007 წელს, რომელიც სულ რაღაც 12 წლის წინ იყო, ფასი უკვე საგრძნობლად დაეცა და ფლაგმანური ტელევიზორის ყიდვა $7,000-ად იყო შესაძლებელი. 2012 წელს $2,600, დღეისთვის კი ფლაგმანური ტელევიზორის ფასი არის დაახლოებით $2,000-ამდე. რას გვიჩვენებს ეს ისტორია და რის თქმა მინდა ამით? ანუ ნებისმიერი პროდუქტი, რომელიც არის ახალი და ინოვაციური, არის მაქსიმალურად მოთხოვნადი. მოთხოვნა ყოველთვის ზრდის ფასს. მაგრამ მას შემდეგ, რაც ეს ნივთი ხდება უკვე ყოველდღიურობის ნაწილი, კარგავს ეს აქტუალურობას, მცირდება მოთხოვნა და მოთხოვნასთან ერთად მცირდება ფასიც. როცა ტელეფონი გახდება ჩვენთვის მხოლოდ ინსტრუმენტი და არ იქნება რაღაც განსაკუთრებული, იქნება ხელსაწყო, რომელსაც აქ კონკრეტული დანიშნულება, როგორც მაგალითად მაცივარ სარეცხმანქანას ან მიკროტავღურს, ჩვენ ამ ნივთს, სმარტფონს არ შევიცვლით ყოველ წელს და არ გადავიხდით მასში იმაზე მეც, ვიდრე გვიღირს, ასე რომ ყველა ვარიანტში სმარტფონები გაიაფდება. მაგრამ მოდით იმაზე, თუ რატომ და რის ხარჯზე უნდა იყოს იაფი, ოდნავ მოგვიანებით ვისაუბროთ. თუ გადავხედავთ სმარტფონების ფასებს დღესდღეობით, ჩვენ ძალიან მარტივად ვნახავთ 3, 4 და 5000 ლარიან სმარტფონებსაც. ამ თანხაში ძალიან მარტივად არის შესაძლებელი კაი შეკრული ტროიკის, Honda Fit-ის ან ნებისმიერი სხვა მანქანის შეძენა. ალბათ გიჩნდება კითხვა, როგორც მე, რა აქვს მაგალითად Galaxy S10 Plus ისეთი და რისი გაკეთება შეუძლია ისეთის, რაც არ შეუძლია მაგალითად Redmi Note 5, რომელიც დღეს სულ რაღაც $400. ორივე არის Android 9-ზე, ორივე უშვებს ზუსტად ერთი და იგივე თამაშებს და პროგრამებს. გასაგებია, რომ Galaxy S10 Plus აქვს ბევრად უფრო ხარისხიანი ეკრანი, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს არ არის 8K ტელევიზორი, რომელსაც ყველა თანამედროვე ტექნოლოგიის მხარდაჭერა აქვს. გასაგებია და არავინ არ დავს იმაზე, რომ Galaxy S10 Plus აქვს ბევრად უკეთესი კამერა ვიდრე Redmi Note 5, მაგრამ Galaxy S10 Plus-ი როგორც კამერა ჩამოუვარდება აბსოლუტურად ყველა კამერას, რომლის ყიდვაც პლუს მინუს 300-500 ლარში არის შესაძლებელი. გასაგებია, რომ ბევრად უფრო მძლავრიცაა, მაგრამ ამ სიმძლავრეს პრაქტიკულად ვერაფერში გამოიყენებს.
გამოვიყენებ, იმიტომ რომ შეუძლებელია ტელეფონით გააკეთო რამე პროფესიონალური საქმე, როგორიც არის მაგალითად ვიდეო მონტაჟი, გრაფიკასთან მუშაობა, მუსიკის ან რაღაც არქიტექტურული პროექტების შექმნა. ერთადერთი რაშიც ეს სიმძლავრე შეიძლება გამოიყენო არის თამაშები, თუმცა ნებისმიერი smartphone-ი თამაშის რეჟიმში მაქსიმუმ 3 საათში ყველა ვარიანტში ჯდება. ამას გარდა ხურდება და თან Android-ზე და არც iPhone-ზე არ არის რამე ექსკლუზიური თამაში, რომლის ხათრითაც შეიძლება ეს მოწყობილობები თამაშისთვის გვეყიდა. თან ამ თამაშისგან მიღებული სიამოვნება ძალიან ჩამოუვარდება და არც კი შეიძლება შევადაროთ უშუალოდ კონსოლის თამაშისგან მიღებულ სიამოვნებას, როგორიც არის PlayStation-ი, Nintendo ან Xbox-ი. ესეთი სიმძლავრე ჯიბეში რეალურად არ გჭირდება, იმიტომ რომ პრაქტიკული გამოყენება არ აქვს და არ არის საჭირო, მაგრამ რომ გვინდოდეს ეს ტექნოლოგიები არ ღირს ამდენი და ფასი არის ხელოვნურად გაწელილი. 1500 ლარად შემიძლია ვიყიდო ძალიან დიდი, უზარმაზარი, უშველებელი 4K ტელევიზორი, 1500 ლარად შემიძლია ვიყიდო ბაზარზე არსებული ნებისმიერი კონსოლი, 1000 ლარამდე კამერა, რომელიც ნებისმიერ smartphone-ს უბრალოდ გაანადგურებს და არანაირ შანს არ დაუტოვებს არც ფოტო და არც ვიდეო გადაღებაში. 500 ლარად შემიძლია ავიღო თანამედროვე დიზაინის smartphone-ი, რომელიც არანაირ პრობლემას არ შემიქმნის არაფერში და ამ ყველაფრის შემდეგ მე კიდევ დამრჩება ფული, რომლითაც შევძლო ვიყიდო ძალიან ბევრი ცხვარი და ძალიან ბევრი ოციანი. მოდით ახლა ვისაუბროთ იმაზე, თუ რატომ უნდა იყოს smartphone-ები და რის ხარჯზე უფასო. ალბათ არ დაფიქრებულ ხარ იმაზე, რომ შენზე როგორც smartphone-ის მფლობელზე ძალიან ბევრი ფული კეთდება. რანაირად, რეკლამა და ფასიანი სერვისები. რაც შეეხება რეკლამას, ეს Android-ზეც ხდება და iOS-ზე, ალბათ არ დაფიქრებულ ხარ, მაგრამ ეს რეკლამა არ არის შემთხვევით ტელეფონში და მიუხედავად იმისა, რომ შენ პატიოსნად ნაყიდი ფულით შეიძინე smartphone-ი, ამის შემდეგ მწარმოებელი იღებს შეკვეთებს რეკლამის დამკვეთებისგან და ამ რეკლამას ყვენიან ბრაუზერში, YouTube-ზე, თამაშებში, პროგრამებში და ზოგიერთი ბრენდი იმდენადაც კი გათაქვხედა, რომ უკვე მენიუში, ინტერფეისშიც კი ყვენიან რეკლამებს. ნებისმიერი პროგრამა ან თამაში, რომელსაც ჩვენ ფულს ვიხდით App Store-ზე ან Play Store-ზე, Google-ს და Apple-ს მიაქვს თავიანთი საკომისიოები და ესეთნაირად ისინი ერთ smartphone-ზე ანუ ერთ მომხმარებელზე დაახლოებით წელიწადში 1000-დან 10000 დოლარამდე გამოიმუშავებენ. და რაც ყველაზე ცუდი და გასაბრაზებელია, რაც პირადად ძალიან ძალიან მაღიზიანებს, თუ შენ დარუთავ შენს მოწყობილობას, რომელიც პირველ რიგში გამოიყენება იმისთვის, რომ დაბლოკო რეკლამა, არ აქვს მნიშვნელობა Apple-ი გაქვს თუ Android-ი, შენ გარანტიას ავტომატურად გიუქმებენ, იმიტომ რომ ვეღარ აგრძელებენ შენზე ფულის გამომუშავებას. smartphone-ების და ოპერაციული სისტემების წარმოებელ კომპანიებს, ბრენდებს აქვთ უამრავი ისეთი სერვისი, როგორიც არის მაგალითად cloud სერვისები, სადაც ჩვენ შეგვიძლია შევინახოთ ჩვენი ფაილები ინტერნეტში, ან მქონდეს მუსიკის მოსმენის შესაძლებლობა და ესეთი სერვისები ბუნებრივია ყოველთვე ფული ღირს და აქედანაც ჩვენზე აკეთებენ მოგებას. ამას გარდა არაფერს ვამბობ, როცა მწარმოებელი მოწყობილობაში გვიქვეხებს რაღაც პროგრამებს და თამაშებს, რომლებიც ჩვენ არანაირად არ გჭირდება, მაგრამ გვინელებს ჩვენს მოწყობილობას და მათი წარსულის შესაძლებლობაც არ გვაქვს. მოდი ვიტყვი ყველაზე გავრცელებულ მაგალითს, მაგალითად ყველა მოწყობილობაზე ხვდება Facebook-ი, რომელიც არ იშლება. თუ შენ ფიქრობ, რომ ეს გამピრობებულია იმით, რომ Facebook-ს ყველა იყენებს და ჩაგვიწერეს წინასწარ, იმიტომ რომ საწვალებელი არ გაგვიხდეს, ძალიან ცდები, ეს ხდება იმიტომ, რომ Facebook-ს აქვს გადახდილი მილიონობით დოლარები იმაში, რომ ეს ყველა მოწყობილობაზე ეწეროს და გახდეს უფრო პოპულარული და გახდეს უფრო მოთხოვნადი. ასე რომ smartphone-ი არათუ შეიძლება იყოს უფასო, არამედ უნდა იყოს და მერწმუნეთ, ასეთ შემთხვევაშიც კი მათი მწარმოებლები ძალიან, ძალიან ბერფულს გამოიმუშავებენ ჩვენზე. მაგრამ გამომდინარე იქედან, რომ გვინდა და ვიხდით წლიდან წლამდე, ყვენიან და ყვენიან და ყვენიან უფრო და უფრო ძვირად. იმისთვის, რომ ეს პროცესი აჩქარდეს, smartphone-ების ფასება დაიკლოს და საბოლოოდ გახდნენ ისინი უფასო, უნდა დავფიქრდეთ, რაში ვიხდით ფულს, გჭირდება თუ არა ის, რაშიც გვახდევინებენ ფულს, რამდენად გამართლებულია ესეთი ხარჯი და მას შემდეგ, რაც უკვე აღარ შევიძენთ ესეთ გაბერილ ფასებში მობილურებს, ერთადერთი ვარიანტი, რაც დარჩებათ, იქნება ის, რომ შეამცირონ მათი ღირებულება და დაკმაყოფილდნენ იმით, რომ მიიღონ სარგებელი იმ რეკლამებისგან და სერვისებით, რასაც ისინი ესე თავხედურად ყვენიან თავიანთ მოწყობილობებში. მე კი ისევ წავივანგებ და გეტყვით, რომ ჩვენ ნამდვილად მოვესწრებით იმ დროს ჩვენი თაობის ხალხი, როცა smartphone-ები იქნება უფასო. დღეისთვის სულ ეს იყო, თუ მოგეწონა ვიდეო და ფიქრობ, რომ საინტერესო იყო, ყველა ვარიანტში გამოიწერე არხი და დააჭირე ზანზალაკის ღილაკსაც, იმისთვის, რომ არ გამოტოვო ახალი ვიდეოები ჩვენს არხზე, ჩვენ კი ერთმანეთს ახალი თემებით მომავალ ვიდეოებში შევხვდებით.